მეგობრებო, მე ვარ ვასილა და დავბრუნდი ისევ მეორე ვიდეოთი. წინაზე შემოგთავაზეთ ბედვარსი. ხო და კაროჩე, სასტავ, კაი ამბები მაქვს. ანუ წინა ვიდეოში მე მგონი მე ვთქვი, რომ აქაუნთი აღარ მაქვს მეთქი და რაღაცა თქო, პროსტა თურმე კაროჩე, ანუ გაყიდული არ მქონია. რაღაც ემაილზე მქონდა კაროჩე მედო რა და ეგ ემაილი ეხა იმას ვქენი, ვიშოვე. და თურმე მაგაზე ყოფილა კაროჩე, სხვა ემაილზე, მე რასაც ვიყენებდი იმაზე არა და მე მგონა დაკარგულია, იმიტომ რომ თავი გავანებე წინებზე ტელეფონები მიფუჭდებოდა და ბევრი სხვა მიზეზი მქონდა, ხო და კაროჩე დღეს ვიღებ იმისთვის ვიდეოს, რომ ცოტა წვილი რო გავიხსენო, ვიყომარო ცოტა Brawl Ball-ი და რავი ასე შემდეგ, ბევრი სხვადასხვა ისინი სოლო შოუდაუნი და Brawl Ball-ს ვიყომარებთ ალბათ. ისე გუშინ ვიყიდე კორდელიუსზე ვიყიდე, აი ეს სკინი კაროჩე რა. ორ წამ განახებთ ეხავე, აი. ოდინის კორდელიუსი, მე მგონი ესე ქვია. ძალიან ძალიან ლამაზია, აი ძალიან მომწონს. და ეხა მე არ ვაპირებ რომ იქ გადავიღო კორდელიუსი. მორტისით მინდა რომ გადავიღო პირველი ისა დაბრუნების ვიდეო კაროჩე რა. ხო და მოდი უცებ ამას დავიყენებ ეხა რამეს წესიერს ერთ წუთი დავაპაუზებ და მოვალ. დავბრუნდი ისევ ხო და კაროჩე მოდი მორტისით შევუდგეთ ბრაულ ბოლის ყომარს რა. მოდი გავსტარტავ. და კაროჩე ამასობაში სანამ დაიწყება მატჩი, შეგახსენებთ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო, იმიტომ რომ რავი ძალიან მინდა რომ ანუ წარმატებას მივაღწიოთ ამ არხზე რა და უკვე 15 გამომწერი მყავს კაროჩე და მინდა რომ იმას ვქნა, უფრო მეტი მყავდეს. ეხა არავინ არ დამცინოთ მერე კომენტარებში ვერ ყომარო ვაფშე რა. რავი მაინც და აუ მეთქი მე იმას მე. ხო და ანუ აღარ მახსოვს ისე კარგად ყომარობა რა, ადრე როგორც ვთამაშობდი ისე ვეღარ, აი რავი გადავიწყებული მაქვს. ერთი წელია უკვე Brawl Stars-ი არ მithამაშია. აუ ავაცილე სუპერი ძმა. ო ჩემი კაი. ო გაიხარე პასუხი ჩემო ძმა. ო მოდი ეხა. აუ რა გავაკეთე ძმა? ხელი გამისრიალდა, გამიოფლიანდა თითი ძმა, აი მე. ცოტა ვნერვიულდი რა. მოდი ეხა ამას გაურასო, აი ეს არა ძმაო, შენ ვერ გადამირჩევ. აჰა, ჩავაწოდოთ. მაიტა გამოუშვი ბიჭო. აუ, ერთი არ გაგიტანია ძმა. ოპა, საღოლ გაიტანა. კაროჩე, დავაპაუზებ რა და შემდეგ მატჩში დაგიბრუნდებით. ორი წუთი ვახშენ. ესე იგი მეგობრებო, რაღაც მოუვიდა რა Brawl Stars, კაროჩე არა სტარტავდა. აუ, აგერ მოწინააღმდეგეც გონი ყვავს ეხა. რაღაც მაგარი ისე თამაში. მოდი ესენი მოკლათ ბარემ აფკაზებიან, მაგრამ მაინც. აუ, ის ბიჭო, რატო იჰილება ესე მალე? აუ, ძმა! ამან გააგე. ოხ, შენი რა რა მინდოდა ბიჭო, იმედ მოკლაში რატო დავხარდი დრო? გადავიწყებული მაქვს ძმა, თამაში ვიძახი რავი და. არა, არა. ოიმე. აუ, რა ვქენი? აი ბიჭო რა. სულ რაღაცეებს ისრიან გაჯეტებს ბიჭო, რატო წაიღეს? კაროჩე გეგმავ ეხა მე რომ შეიძლება ჩავადონატო. ანუ ამ ზაფხულს. ეხა მე ვერ არ ცოტა გავიხსენებ თამაშს და მერე იმას ვაკეთებ. თორე არ თამაში. დაიჭი ბიჭო რა. ამან ეხა რო ვერ. ბიჭო, რას რატო უპასავ, ძმა? დებილია. იმათი ანს დაუპასა. აუ, კაროჩე რა. შეუყვებელი იყო. ბიჭო, გადი, გაიწიე, ძმა. რატო წაიღო? ფენგმაც. არა, შანსი არა, მოდი. ბიჭო, არა. აუ, გადარჩა. აუ, ეხა ძმა. ბიჭო. ცალკე ოტისი და ცალკე ფანგი, ის მორტისი იმენა, მორტისი თავისთვის არის ძმა და ეს ფანგი და ისინი ძალიან ისჭამენ, ბიჭო. აა, ჯუმ. ოხ, იჟვენით ისევ. ბიჭო, კაი, ბიჭო, რა სულ გაჯეტებს მესვრი, ძმა? სულ რაღაცეებს მესვრი. აუ, კაი, ხა ის სუპერია ფენგი. აუ, ეხა ძმა. წავაგეთ. სიო, წავაგეთ. მოდი, ეხა უცებ კორდელიუსი დავითრიოთ და რამე სხვა ის ვითამაშოთ. ოპა, ანდერდოგმა გადამარჩინა, კიდე კაი ძმა. მოდი რამე სხვა ვიღოთ. რა ვიღო. ეს ისე 1 3-4 დღის წინ დავიბრუნე და მოვხოდე კიდეც უკვე. მაქსი ორ წამო მოდი იმით ვიყომაროთ. ან სქვიქით, ან კიდე მოიცადე. რა ვიღო. ქროუ წამო, ქროუთი ვიყომაროთ. საინტერესო. დიდი ხანია უკვე არ მithამაშია ძმა ქროუთი. ისე რანკედების ისემის დადებას ვაპირებ, რანკედი მების გახსნას რა. სკინებს რო აგდებს, კაროჩე რა ქვია. აი რანკიან თამაშებიდან რო იღებ რა. რაღაცა ისე არ ვიცი, გადამავიწყდა ძმა, ყველაფერი აღარაფერი აღარ მახსოვს. ან ეს ჯრეებია ბიჭო, რაღაცა იმეებს რო უშვებენ. რა დებილობა ბრაულერებია გამოშვებული ძმა. იმენა Brawl Stars-ი კი არა, რაღაცა სხვადაა გადაქცეული. წინებზეც კი ის იყო ცუდი, მაგრამ ძმა 2020-ში იყო იმენა რაღაც ძალიან მაგარი. აუ ბასტერი, გადი გეხვეწები. ო ჯიგარ. დამიპასა ძმა. ეგ აქეთ მივცეთ. ომე ძმა. რატომ მივეცი მეც? მოდი, ბიჭო. აუ ძმა, ეხა მოკვდები. მოკვდი ძმა. აუ ეს რეებს აკეთებს, ბიჭო, ეს რეებს დასვავს ხოლმე. რა დებილობაა. აუ ბურთი იქ იყო, ვაიმე, ეგ უკვე ჩემი ბრალი იყო. კაი ბასტერმა, გავიდეს ახლა ძმა, რატო წამიღო? მეორედ ქროუთი აღარ ვითამაშებ ძმა, ეს რა პატარა ის აუ, იმაზე რომ ჩაუწოდე. აუ, ქროუთი მართლა აღარ ვითამაშებ მე მეორედ ძმა. კაროჩე, ეხა ცოტა ხანში შეიძლება ბედვარსის ვიდეოს დავდო, კაროჩე რა და დაწერეთ კაროჩე კომენტარებში ბედვარსი დავდო თუ Brawl Stars შემდეგ ვიდეოში. ისე ბედვარსის ვიდეო ვიდეოში 36 დახვა მომიგროვდა და ძალიან ის არის. აუ ეხა ძმა მოდი აქ. აუ ამ ბასტერმა ხო ტვინი წაიღო იმენა. ბასტერი რო არა ძმა, რამე სხვა რო იყოს, აი რავი. ვინმე ბანძი. კაროჩე ეს მატჩი წაგებული ვაქვს უკვე, აზრი აღარ აქვს. დავაპაუზებ ვიდეოს და დაგევლინებით შემდეგ მატჩზე. ესე იგი მეგობრებო, ეხლა გადავწყვიტე რომ ლეონით მეთამაშა რა. აი ლეონი ადრე ძალიან მიყვარდა და აი იმენა ბავშვობაში ძმა ვოცნებობდი ხოლმე ლეონზე და იმენებზე. ეხლა ძმა. გინდა აი ახალ აქაუნტზე რომ დავაგდო ლეონი, იმენა ეგეც არ გამიხარდება ისეთი ისინი. მუთები და ისინი რო იყო ძმა დამატებული რა მაგრად ასწორებდა. ეხა კიდე რაღაც ვარდისფერი ყუთებია და რავი. დებილობები. ოპა, ჯიგარი. რავი, სამ მომაკვლებინა ძმა უფასო. კაი, ვინმე გავაწორთ ეხა, ჩემ გაჯეტმა იპოვოს. იქით იქნება. აი, შელისთან მიდის ე. ოუ, გაიხა. აუ, ეს რატომ იყენია ეს თარფაუელი რომ ჰილავს? ნეტა ის მეყენებს. აგერ ლეონი მოწინააღმდეგე მკოლია რა. აუ, ეს მე მგონი ბოტები იყო. მოდი ეხა იმას ვიგავთ რა, ვაიმე. კაროჩე ვა 851700-ზე გადავედი. წამო ერთი მატჩი კიდევ ვიყომაროთ, რატომაც არა. ლეონმა გაამართლა, რა ვიცი და. ესე იგი ამ ტელეფონზე ეხა რავი მიკროფონს დავითრევ მერე თორე ანუ ეხა ვაფშე არ მაქვს რა ის მიკროფონი ჩართული, კაროჩე ანუ თავის ტელეფონის მიკროფონით ვიღებ და ბანძობაა ძალიან. მუღამი არა აქვს ამას. მუღამი არა აქვს რა ქვია, ანუ დებილობაა კაროჩე რა. უფრო კარგად რო გაიგოთ თქვენ და იმას ხსნა, ანუ კარგი ხარისხად რო ისმოდეს ხმა, გასწორებდა. კაროჩე ტელეფონის ეხა ხელს არ მიწყობს რა. ბანძობა ტელეფონი მაქვს დანგრეულია კაროჩე და ახალ ტელეფონის დაქრევაც მინდა და მოვიხოდები კაროჩე და მერე იქაც მოვიხოდები რა. აუ რა ქვია ძმა, მიფიქრეს. აუ ეს ნახე ბიჭო როგორი კემპერია. გაჯეტმა დროზე იმას ქნეს. გაჯეტით დრო რომ ამევსება, всё, ეხა დაგეხა ძმა. ნახე, აუ გადახდა ეს ნაფი. ახ, იზვინ. არ მინდა რომ შევიგინო და რა ვიცი. მოდი, კაროჩე, გაჯეტი გამოვიყენე. აუ რაღაც მუღამი აქვს, აი ადრე რო ყომარობდი მაშინ უფრო კაი მუღამი მქონდა, პროსტა ეხა ისეთი მუღამი აღარ აქვს, რა ვიცი. მისწორდება რო თამაშობ, მაგრამ რა ვიცი. აუ წავიდე, დავიმალო. აუ კაი ძმა. აუ ამას ვერ მოვკლავ ამას. ვაიმე და მე. აუ. კაი, წამო ერთი მატჩი, ბოლო მატჩის წინა ვიყომაროთ ეხა რა. აი იმის რა ქვია. მორტისით შევარდით უცებ. აუ ის ხო არაა სტარ დროპი თუ რაღაც. სტარ რაღაცა როა. წამო უცებ ისევ მორტისით შევარდეთ სადმე. და მოდი სკინს დავაყენებ. ეხა მალე გოლდის ის ან გოლდს ვიყიდი, ან ამას ვიყიდი. ამისთვის მინდა შევაგროვო ჯემები. ან კიდე ესეც ვიყიდო, ესეც ძალიან ლამაზია. აი მაგრად მევასებენ. წამო ამით ვიყომაროთ? არა, ამით მე ჩემია. ბანძია ის. კაროჩე ეს იქნება ბოლო მატჩი რა. აქ შევარდით და აუ ეხა შეიძლება ხმები იყოს იმას ის ყავს. ძალიან კაი ბრაულეროა რაღაცა. ულტრა ლეგენდარიო და რაღაც რო. აუ ძმა. აუ ეს რა კაი სკინია, ე. ფრენკზე მაქვს რაღაც სკინი, პროსტა მასეთი კაი არა. მოდი ცოტა ხანი გავჩუმდები. აი და აი ორ ეგ არის მეგობრებო. ვა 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 ეს ვინაა? კაროჩე. აუ მომკლა. კაროჩე, ეს ბოლო მატჩი იქნება რა. აი, არა, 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 არ გაიტანე. იეს. აუ, ბიჭო, სამივეზე არა, რატო არ გადატანე და ეს სუპერი. აუ, ის რა ჯიგარია? ის რაღაც თავის თევა ქონდეს რაღაცები. აგერ კორდენი აგებული გვაქვს მე მგონი თუ არა? იმედია შანსი გვაქვს. ეს ფრენკი ინახავს სუპერს როგორ აი არ შევა იმედია ვარ ყოფო სუპერს ინახავს მაინც. გადი რა კორდელიუს. ჩემი სტილი მიჩემნია კორდელიუსი. აი წავაგეთ კაროჩე აზრი აღარ აქვს მე მგონი. ეხლა თუ არ დავქლაჩე. აი всё მე მგონი დავაპაუზებ ორ წამ ხა სასტავ და ან აღარ. კაროჩე სულ ეს იყო რა, რის გადაღებაც მინდოდა. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ თუ უჭვრი არხი რა. აბა ჰეი და აბა ჰო.